88 წლის ასაკში საქართველოს სახალხო არტისტი, გამორჩეული მომღერალი და პედაგოგი გიორგი ჟორა ლომთაძე გარდაიცვალა. ის სხვადასხვა წლებში იყო ქუთაისის ოპერის თეატრისა და ქუთაისის ცენტრალური სამუსიკო სასწავლებლის ხელმძღვანელი. გიორგი ლომთაძემ 1967 წელს დაამთავრა ქუთაისის მუსიკალური სასწავლებელი, ხოლო 1972 წელს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია. მრავალწლიანი და ნაყოფიერი შემოქმედებითი მოღვაწეობისთვის 1986 წელს მიენიჭა საქართველოს დამსახურებული არტისტის წოდება, შემდგომ საქართველოს სახალხო არტისტის წოდება, ხოლო 1997 წელს დაჯილდოვდა ღირსების ორდენით. გიორგი ლომთაძეს რამდენიმე წლის წინ ქუთაისში ოპერის თეატრის წინ ვარსკვლავი გაუხსნეს. შესანიშნავი ხმის, მაღალი პროფესიონალიზმისა და გამორჩეული არტისტული ოსტატობის წყალობით გიორგი ლომთაძემ ქუთაისის ოპერის სცენაზე შექმნა მსოფლიო და ქართული საოპერო ხელოვნების არაერთი დასამახსოვრებელი სახე. საოპერო სცენის პარალელურად ის ათწლეულობის განმავლობაში ეწეოდა ნაყოფიერ პედაგოგიურ საქმიანობას. მან არაერთი წარმატებული მომღერალი აღზარდა. გიორგი ლომთაძეს 23 ივლის 15 საათზე ქუთაისის ცენტრალური სამუსიკო სასწავლებლიდან გააცილებენ უკანასკნელ გზაზე.